ხდები ახლა რომ ძალიან დიდ სიცოცხლეს ამბობ და ვაფშე მაგარი დიეტობა რომ ეგ სკოლაში მოიტანე. კიდე მე გავაკეთო. მე მგონი ცოტა გეშინია. ცოტ გამოყვები. აა. სერიოზულად გეკითხები. გავარკვიოთ ერთხელ და საბოლოოდ. მოიფიქრე. ორ კვირას გაძლევ. რა უნდა მოვიფიქრო? ყველაფერი კარგად მოხმოფიქრებული. არა და მორჩა. Bitte! Mach Klasse! Mach die Klasse! Bitte nicht an deinem Gehirn!